24 აგვისტოს საქართველოს შეიარაღებული ძალები სამხედრო მოსამსახურეები კიევში ჩავლენ. ფაქტს თავდაცვის სამინისტროში ადასტურებენ. ქართველი სამხედროები უკრაინაში საქართველოს თავდაცვის მინისტრის ლევან იზორიას ხელმძღვანელობით უკრაინის დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ აღლუმში მიიღებენ მონაწილეობას. უფრო კონკრეტულად რას აცხადებს საქართველოს თავდაცვის უწყების ხელმძღვანელი, ამაზე ჩემი კოლეგა დავით დვალიშვილი მოგვიყვება პირდაპირ ეთერში. დავით, გისმენთ. ლევან იზორია ამბობს, რომ ეს ვიზიტი დაიგეგმა მას შემდეგ, რაც საქართველოში იმყოფებოდა უკრაინის თავდაცვის მინისტრი და მხარებმა გამოთქვეს მზადყოფნა იმ კუთხით, რომ უფრო გაღრმავებულიყო თანამშრომლობა. სწორედ სამხედრო მიმართულებით პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსი კი ამბობს, რომ ქართული დელეგაციის ვიზიტი უკრაინაში და აღლუმში მონაწილეობა დაზუსტდა და მას შემდეგ, რაც შედგა უკრაინის პრეზიდენტის პეტრო პოროშენკოსა და საქართველოს პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილის შორის სატელეფონო საუბარი. უკრაინის თავდაცვის მინისტრი გახდა საქართველოში. მან გამოთქვა ბატონ პრემიერთან შეხვედრის დროს სურვილი, რომ წელს უკრაინის დამოუკიდებლობის აღნიშვნის დღეს აღლუმზე სხვა ქვეყნებთან ერთად საქართველოც, როგორც პარტნიორი ქვეყანა, წარმოდგენილი ყოფილიყო აღლუმზე ოცეულით. ჩვენ რასაკვირველია თავიდანვე გამოვთქვით სურვილი, რომ აუცილებლად მივიღებდით აღლუმში მონაწილეობას. ოცეულთან ერთად თავდაცვის უწყების დელეგაციაც იქნება წარმოდგენილი უშუალოდ ჩემი ხელმძღვანელობით, ასე რომ 24 აგვისტოს ვიქნებით კიევში და მივიღებთ უკრაინის დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ აღლუმში ჩვენ სამხედროებთან ერთად მონაწილეობას. ორი ქვეყნის პრეზიდენტმა ისაუბრეს მორხვევი თანამშრომლობის საკითხებზე. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს და უკრაინას აქვს ბევრი საერთო თემა სტრატეგიული თანამშრომლობის. ხადია შეეხება მათ შორის რუსულ ოკუპაციას, რუსულ აგრესიას ამ ორივე ქვეყნის წინააღმდეგ, რაც შეეხება სამხედრო კომპონენტის ნაწილს, ასევე იყო ამის შესახებ საუბარი.